სალამი ყველას, მოკლედ დაგიბრუნდით კიდევ ერთი Standoff 2-ის ვიდეოთი, რა თქმა უნდა, ეს არის უკვე ტრადიცია, ისევ ელაისები, ისევ ვაკო. მოგესალმებით. სტუმრად გვყავს ისევ ლევანი, როგორც წინა Standoff-ის ვიდეოში. მოგესალმებით მეგობრებო. ლევანი ისევ PUBG-ს თამაშობს, წარმოიდგინეთ, თქვენ კიდევ PUBG-ს თამაშობს ლევანი და კიდევ PUBG-ს ითამაშობს ამ ვიდეოს მერეც. ეხლა პატარა ჭრა იქნება და დაგიბრუნდებით. დავიწყეთ მეგობრებო, ისევ Sandstone-ი, რავი, აღარ გვიკვირს ეს მაპი, აი, ხო დაინახეთ არჩეული არ გქონდა, ეს მაპი თავისით მოდის ჩვენთან, გვიზიდავს. მოკლედ, ისევ ტერორისტები, რა თქმა უნდა, მოდი. მოვიგოთ ვაკო ეს ხელით რა. ნახოთ. ვაკო თავი გაწია. აჰა, ეს. კაი ბიჭო. ეგ არის. პისტოლეტებში როგორც ყოველთვის ეგრევე. მეგობრებო, თუ ვინმეს გენდომებათ 2 versus 2-ზე, დაგვიკომენტარეთ და გეთამაშებით ნებისმიერს. მაგაზე არანაირი პრობლემა არ იქნება რა. წინაზე დაგვიკომენტარა ერთმა და რომ მიუწერეთ Discord-ი გაქვთ მეთქი, რომ დაგამატოთ ხო, მაგის მერე აღარც მინახია და თუ თამაშს აპირებთ და თუ თამაში გენდომებათ, დააკომენტარეთ. ეხა პროსტა დამიწეროთ და მერე აღარ მოხვიდეთ, ეგეთები არ იყოს. გავაგზავნოთ ვიდეო. ესე იგი. ამოვა. ხო და მოხდება. აუ, მე რანაირად გამიგდო ბიჭო. კაი. კაი ბიჭი ხარ. კიდევ კაი ფლეში იყო და არა გრენეიდი. 2-0-ია რა ბიჭო, გიჟივით. ვერ მოსწრებს. აკაემი დავითრიეთ. მე აღარ შევიდარ რა. მოდი კიდე ეკონომზე წავალ. შოპზე? ეკონომ შოპი. ფლეში მაგრება. კაი და ხარჯვა იყო ფლეშის. ო, ერთდროულად მოვკარით, კაი. ამანდა, საღო. ეგ არის. 3-0 ბიჭო, რაღაც ძალიან დომინაცია მიდის ე. წინაზეც ეგრე იყო რუსებთან, მაგრამ კი დაგვამხეს თავზე რამის. ბიჭო, რო გონია რომ ვიგებთ მერე უკვე მაგარია. თავში გვივარდება? სვეტში ეგრე ყოველთვის. მე და ლევანო გუშინ PUBG-ს რო თამაშობდით, გეგონა რომ მოვიგეთ და მანქანით დრიფტავდი და კი მოგვხსენს მერე და გავედით მეორეზე. კი, მართლა მანქანით გავუვარდი ბიჭო, მეთქი ახლა ამას მოხსნი მეთქი რა და 71 დავაგე. მანდარ. მაგას ვეჭველი მოყლა. აი, სამი. პულიმიოტით ის რო დავუთხი იქ? შენი თუ იმისი? იმის. მაინც მოხსნა? რა დებილი რაღაცა უნდა იყვნენ ღმერთო. პულიმიოტს მონკალი და ვერ იშვი იქს. მე როგორ არა 2x უხდება თუ უხდება პულიმიოტს რა სიცახში. კაი, გადავიდეთ Standoff-ის ვიდეოზე მეგობრებო. ჩაიარაკ. ერთი მოიხსნა. ვაკო, აბა კამბექი გვჭირდება. ეს რაუნდი უნდა წამოვიღოთ ვაკო რა. ბიჭო 3-2. კიდე იგივე მეორდება ბიჭო, არ გამაგიჟოთ ეხა რა არის ესე. აი ძალიან ვენახებით. ბიჭო მე კაცი გავიყოლე იქ და რავი, ანუ ამათ რო დავაკვირდი ერთს რო კლავ მეორე იქვეშდება. წამო აქ ერთად ვიართ. კაი წამო. ქარი მგონი. ვაიმე რა მსტა. აი როგორ ერთი ჰედი როგორ ვერ მოხდა რა, აიღე აკანი. ამავა. ასე კედელი იყო მან თორე ხომ მოკვდებოდა. უკან იყურე. აღარ იყურე უკან? გენაცვალე ბიჭო. 4-2. არა ვჯობნით კაცო, შენ პირველ ადგილას არ ჯობნი, მე მეორეს ჩვეულებრივ. პროსტა ის მართლა ძალიან სულად გაუვარდათ ის ორი ხელი რა. ოკო, ოდნავ დავუწე. აი ეს დაწყების ხმა ისმის ხოლმე ზუსტად და მაგით. ეს ფლეშები ხო აი მე. აი ბიჭი ხარ? კაია. დავფლენთო. 5-2. შვენიერი, ძალიან კარგია. თიმები იცვლება. შეიცვალა, შორის უკეთესი არ არის ეგ მერე. კაუნტერებში უფრო საკაიფოთ ვართ ხოლმე მერე რა, აქედან რომ მივდივართ. ნახეთ. შევივით რა შავ დავიგებთ. ჩვენზე მე ნაკლები პინგი აქვს ორივეს. ბევრადთან. ნუ ბევრად აქვს ერთს და მეორეს თითქმის ჩვენნაირად. კაი, მოდი 7-დან წავალ. პისტოლეტებში მაინც ეგრე ვთამაშობ სულ რა. რაც არ უნდა იყოს პისტოლეტია და მაგიტო. ერთი მოიხსნა. მივდივარ? ავდივარ. პირები აღარ იყო ბიჭო. ან UMP-ს რატო აქვს ესეთი რაღაცა? UMP-ს კი არ და. გადატანე. საღოლო აკო 6-2. შვენიერი. აი ხო დანას არ ვიმსახურებ? დანას ძმა, ორივე ვიმსახურებთ, მაგრამ მოპოვება უნდა, რა თქმა უნდა. აი ეგ არაფერი კაც დანებს დავითრევთ, მაგრამ მაგის ეგ არის დროის საკითხი უფრო. ორივე დაბლა? ვაიმე, ქორად ჩავდივარ. ის მეფარებოდა კონტეინერ. ო არ გადაო, მიდი. ეხლა მაღლა ადი. გაიცი უკვე. გადაუხდი ეგრე. ფლეში და გადაუხდი. ხო მოკვდი. ო რა მიზანი გაქვს პროსტა. ხო მოკალი რა გინდა ძმა? გადარჩი, მაგრამ გაგინდა. გამიმართლა ბიჭო, იმიტომ რომ მე ვაფშე იქით კუთხეში მეგონა და თავი მომატრიალებინა და თავი მოუკლევი. თავარი ვიგებთ. კი. ოპა, 17 ქულაზე ავარდი ეგრევე, რა. 7-2, შვენიერი. ბოლო ხელი. ავე. მე ყველაფერს ვიყიდი რადგან ბოლო არა. ვაკუნა AMF კი არ და AVM მასტერი ვაკუნა. ყველაზე ცნობადი ადამიანი, რომელიც AVM-ით თამაშობს ამ არხზე. ო თავი ვერც დავინახე ისე. მიდი ჩაგო შენი. ერთი ვარ. ერთი HP ქონა დაკლებული ზუსტად და მოლოტოვით დავაკელი. კაი. აღარც მე. ნუ 2-1-ზე გვეთამაშება და რესპექტის პონში წავალ და 7-დან მივალ ეგრევე რა. პისტოლეტები ახლა არ დაგვიქხათ რომ მე პისტოლეტი მაქვს. აი დაიგე. გავიდა ვაფშე. ხო და მაგას ახ მე ახლა სუფთაზე გავალ. ვაფშე არც ჩავსხდები სადმე და არაფერი ვითამაშებ შეუძლია. და მომხსნა არაფერი ვერ გავუკეთე. მანდარი. ახლა ბოლო რაუნდი გაგეწელება. ახლა უკვე. ჩემს მიზანზე იტყვის ვიღაცა რაღაცას მე. პოჩა ხოკო, 8-3. მოკლედ მეგობრებო, სულ ეს იყო. იმედი მაქვს ვიდეო მოგეწონათ და ლაიქით გამოიწერეთ ჩვენი არხი, ჩაურთეთ ზარის ღილაკი და მალე დაგიბრუნდებით, ნახოთ ან სტანდოფით, ან ოფენინგით, ან ჰორორით, ნუ მოვიფიქრებთ რაღაცას აუცილებლად. ნახვამდის. ნახვამდის.